The domestic market shows us 5.7 visitors to two particular sectors. The country that imports 70% of horticulture, and this is meat. And these are areas where we are planning to spend donor. We saw growth. Imi martulebebs, rami martulebebs, ra tendenciebs, chuena gvaqs. Ekonomikashi mitumetes rodesats არის ჩართული ფართო საზოგადოება, არიან მოწვეული პროფესიონალი ეკონომისტები, განვიხილოთ ყველა ის შესაძლებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს ეკონომიკაში, მისი განვითარებისათვის, ასევე განვიხილოთ ის დაბრკოლებები, რომელიც ჩვენ გვაქვს. მე ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იქნება ძალიან პროდუქტიული, ჩვენ გვექნება შესაძლებლობა განვიხილოთ ზემოთ ჩამოთვლილი საკითხები და შესაბამისად მივიღოთ ის ახალი მიმართულებები და ჩამოყალიბდეთ იმ ახალ მიმართულებებზე, რომელიც ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი.